ცდილობდი სუიციდს გაზით მოუშვი და დავწექი. თქვენ წარმოიდგინეთ 4 საათი ასე ვიწექი, ალბათ უხარისხო გასწრუშვებენ, აქ ყველაფერში მაიმუნობა არის და თავიც კი ვერ მოვიკალე ხეირიანად. აი რა გაკმაყოფილებს, რა არ მოგწონს, რა შეცვლილი ამ შენს ყოველდღიურობაში? აი ხა იცი როგორი რთული კითხვა დამისვი, რაზეც კამარაში დავდივარ იმაზე და მეკითხები. ანუ იდეაში ყოველდღიურად ადამიანები ჩვეულებრივად იღვიძებენ, რაღაც საუზმობენ, შხაპს იღებენ, სამსახურში მიდიან და არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი ჩემი ყველაზე დიდი ოცნებაა, რომ არ ვიყო აი ასეთი რუტინის მსხვერპლი თუ ნებაყოფლობითი მონაწილე და აი ამისთვის ვაკეთებ ყველაფერს, იმიტომ რომ თუ არ გინდა რომ იყო ერთ-ერთი მათგანი დაზომბებული ხალხის მსგავსი, რომლებიც მთელი თავიანთი ცხოვრება ცხოვრობენ ერთნაირად, მაშინ უნდა იცხოვრო შენი ცხოვრების რაღაც ნაწილი განსხვავებულად. ხო, საიდან დაიწყო და რამ გამოიწევა, მაგას არ გეტყვი. იმიტომ რომ ის რა ქვია, აუ წინასწარ უნდა წამეკითხა კითხვები. ხო, კაი. ესე იგი, რამ გამოიწევა დეპრესია, ზოგადად რა იწვევს დეპრესიას, ეგ არის ძალიან სინთეზური რაღაც. ესე არ არის, რომ იქ მოსულები იყვნენ რაღაც ტელევიზიაზე მეკითხებიან, სიყვარულმა გამოიწვია თუ ფულთან პრობლემები ქონდა და ეგ სისულელეებს რა. ხო და არ არის ესე რომ დავუშვათ აი მე ფულზე პრობლემა მაქვს, ან შეყვარებულს დავშორდი და შეიძლება მარტო ამ მიზეზებმა გამოიწვიოს დეპრესია. რეალურად დეპრესიას ადამიანში იწვევს გარკვეული არ ვიცი, რაღაც კრიზისული მდგომარეობა პიროვნების, როცა ფიქრობ, რომ არ ვიცი რა მოკლედ სართული არის ხა მაგისი აღწერა რა იწვევს დეპრესიას. ალბათ ერთ-ერთი ეტაპია რა დეპრესია ადამიანის განვითარების გზაზე რა. ვიფიქრე ხა ტაბლეტებზე. და ეს ტაბლეტები დაუვლია ჯერ ცოტა. თურმე ჩემი ორგანიზმისთვის ცოტა ყოფილა თუ რომ ისე დაუვლია ძალიან ბევრი და აქაც არაფერი. მე იგივე კიდე გაგძელდა ცოტა ხანი უკვე ფსიქიკაც ძალიან შემერყა, ძალიან გაუბედურდი. მე უკვე წავედი სახლიდან და დაუვლია ეს ტაბლეტები ძალიან ბევრი. ცხენის დოზა რომ მიყვიან. მაგრამ არც ამან მიქნა არაფერი. რაღაც მაინც არის რა. რაც არ გიწერია შანსი არა. რახან არ ყვდები, რახან არ რჩები თქო. გადავწყვიტე, გაგიკვირდებოდ და სირიაში წასვლა საომრად. რატომ არ ვიცი, მაგრამ ალბათ იქ მაინც მომკლავენ თქო. და რამე იქნება თქო. ჩემთვის ცხოვრება არის ის პერიოდი, ის ახალგაზრდობა, რომელშიც გაქვს ყველაზე მეტი ძალა რაღაცეების გასაკეთებლად. და 60-ხეს ან ჯოჯოხეთს მოიპოვებ იმ შემთხვევაში, თუ ამ ძალას და ამ დროს და ენერგიას გამოიყენებ სწორად და მიზანმიმართულად და რაც მთავარია, მიზანი გექნება მკაფიო. და მიუხედავად იმისა, რომ მიზანი არ მაქვს მკაფიო, ანუ ძალიან კონკრეტული რაღაცა. ვიცი ერთადერთი რაღაც, რომ არ მინდა
10 წლის მერე მეტროში ჩავდიოდე სამსახურიდან დაღლილი და მივდიოდე ორ შვილთან და დანერვოზებულ ცოლთან და მხდებოდეს გაზის ქვითარი და ამაზე ნერვიულობდე. ქალაქი სავსეა ზუსტად ასეთი ზომბებით, რომლებიც დადიან, მიდიან, მოდიან მით უმეტეს თბილისში. დაჟე თბილისში ისეთი ზომბები არიან, რომლებიც არსად არ მიდიან, ერთ ადგილას დგანან და არც გონებით არ მიდიან არსად და ყველაზე ცუდი რაც არის, არც უნდათ არსად წასვლა. არ აინტერესებთ არაფერი, ელოდებიან უბრალოდ ვერც ხვდებიან რომ ელოდებიან, მაგრამ ელოდებიან სიკვდილს. განვითარებას აქვს სხვადასხვანაირი ფორმები რა. შეიძლება მე ვითარდებოდე იმ გზით, რომ დავშოთ ვიჯდე ახლა სახლში, მშვიდად ვკითხულობდე წიგნს და დარწმუნებული ვიყო, რომ ჩემთვის ვავითარებ ამითი. მაგრამ არსებობს სხვანაირი ფორმების განვითარების, რომელიც არის რაღაც უფრო აგრესიული, უფრო გაიძულებს, რომ უკეთესად იყო, გაიძულებს, რომ დიდი ნაბიჯები გადადგა წინ და საბოლოოდ აღმოაჩენ, რომ ეს ყველაფერი დეპრესიას იქნება თუ ნებისმიერი ფსიქოლოგიური პრობლემა, თუ სწორად შეხედავ და გაანალიზებ, რატო დაგემართა და რასთან გაქვს წინააღმდეგობა, მარტო დაგეხმარება იმისთვის, რომ იყო უფრო დიდი, უფრო გაიზარდო. აქ დამხვდა უამრავი ხალხი, რომელსაც ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდა ჩემსავით. ზოგი იყო წამალდამოკიდებული, ალკოჰოლდამოკიდებული, თამაშდამოკიდებული. ნახე საერთო ხალხი, ჩემნაირ რომლებმაც ეს დაძლიეს მეტნაკლებად. რომ პროცესში არიან და ძალიან მომეწონა ის. მარტოობა შეიძლება იყოს რაღაც ხრივ დისკომფორტის მომნიჭებელი, შემაწუხებელი და შეიძლება იყოს პირიქით რა და ეგ იმ შემთხვევაში, როცა ანუ შენ თავთან გაქვს დისკომფორტი. ან გაურბი ხარ გარკვეული რაღაცებისთვის თვალის გასწორებას და რეალობის მიღებას ისეთად როგორიც არის. ხო და ალბათ ყველაზე კარგი კომფორტი, რაც შეიძლება იყოს ადამიანისთვის, არის შენ თავთან კომფორტულად ყოფნა. აი როცა მარტოობა უკვე აღარ არის უარყოფითი, მარტოობა არის კარგი. ფანჯარას რო ვერ წვდები და ფეხის წვერებზე რო დგახარ, რომ შეიხედო როგორმე. აი ესეთი ადამიანებით არის სავსე. უნდათ რომ ვიღაცებისგან თავს მოხეულ შენობებში შეიჭყიტონ როგორმე. არა და სინამდვილეში არაფერი არ არსებობს ისეთი ადგილი, შენობა, სადაც გამორჩეული და კარგი ტიპები არიან რა. და აი ეს სიყალბე მიშლის ყველაზე მეტად ნერვებს და როცა ვამბობ რომ სოციოპათი ვარ, ანუ შეიძლება არც მესმის ბოლომდე სოციოპათიის აზრი, უბრალოდ
იმათ ფონზე მე უბრალოდ გარშემო დავდივარ ამ შენობის და არ ვაღიარებ და არ მაინტერესებს შიგნით რა ხდება. იმიტომ რომ ვიცი რა სიყალბეა. I'm taking a chance, making it happen or fall with the rest. I hear the reviews, I listen to them say they're fully impressed. Making more money, my happiness less. Took what I love and I put to the test. Everyone's saying that they're the one next. I wanna be better than best. I never regret. I never forget anything I've ever done. I'm playing my story. როცა ხარ მაღლა, ხარ მარტო. I'm not checking my phones, I'm thinking the low. I just stay working my lyrical flow. One day I'll pay up, they'll pay me to go and travel the world, straight killing these shows. Yeah, leave me alone. გონია რომ ქალაქში რომელშიც მაღალი შენობები არ არის, ვერ იქნები მაღალი მენტალურად და გონებრივად. ჩემთვის ის არის შენდობის რიტუალი. შეიძლება შეცდომების დაუშვით, შეიძლება თუდად ვიყავით, შეიძლება არ ვიცი, მაგრამ აი დავიდან დაიწყო ყველაფერი რა და შანსი გვაქვს ხელახალი რომ აი თუნდაც შეცდომებიც კი სხვანაირად აღვიქვათ, რომ ჩვენი შეცდომები ანა ვიყოთ და ვიყოთ ახლები ხვალიდან რა. წერდი, მაგრამ ძალიან დიდი პაუზა მქონდა და მერე გავაგრძელე წერა. ყველა ჩემი ეს ნაწერი იყო ძალიან აგრესიული. ანუ არა პირდაპირ მნიშვნელობით, მაგრამ სადღაც უკან იგრძნობოდა ძალიან დიდი, როგორ თქვა, სადიზმი და სისხლი. ალბათ ზუსტად ეს მანარჩუნებინებს ნორმალური ადამიანის სახეს შინაგანი დემონების გამოშვება წერით. თორე რო არ წერდე, ალბათ ისეთი ვიქნებოდი, როგორიც ჩემი ნაწერებია და ვიქნებოდი ძალიან ცუდი ადამიანი. ანუ აქედან გამომდინარე წერა მხდის უკეთეს. არ ვიცი. მინდა რომ გავხდე DJ. ოღონდ ისეთი, ცოტა სერიოზული და არა ის ყოველი მეორე რომ DJ-ობს დღეს. ამისთვის რა ვიცი, ბევრში რომ მოვთქო ვერ გეტყვით, მაგრამ ვცდილობ ჯერჯერობით და ვაპირებ ბევრი ვიშრომო რომ გავაკეთო რაღაც შევქნა ხარისხიანი მუსიკა და შემდეგ ჩემი მუსიკით გავიდე საზღვარგარეთ. ბედნიერად გრძნობ თავს ახლა. ამჟამად და არაფერი არ ღირს ცხოვრების დაკარგვა და არც თამაში და არც წამალი და არც დალევა და ჯანსაღ ცხოვრებას და ჯანსაღ კაიფს არაფერი არ ჯობია.